ფოთის სახელმწიფო დრამატული თეატრის საბავშვო სპექტაკლის პრემიერისთვის ემზადება. ქართული ხალხური ზღაპრის ნაცარქექიას მიხედვით ინსცენირების ავტორი, სცენოგრაფი და რეჟისორი ბახვა წერედიანი გახლავთ. წარმოდგენაში თეატრის 7 მსახიობი ღებულობს მონაწილეობას. ისინი ამ სპექტაკლზე თვენახევრის მანძილზე მუშაობდნენ. Გვაქვს ესეთი მცდელობა, რომ ბავშვებს შეთავაზოთ მარიონეტული წარმოდგენა თოჯინებით. ცნობილი ჩვენი ქართული ზღაპარი ნაცარქექია. Შრომობთ, დაძაბული, დატვირთული რეპეტიციები გვაქვს. ეს სპექტაკლი მეტნაკლებად სიახლე იქნება ფოთელი ბავშვებისთვის. მოგეხსენებათ, ახლა ფოთელი ბავშვები არ არიან განებივრებული, ზოგადად საბავშვო სპექტაკლებით. Არის რამოდენიმე თოჯინური სპექტაკლი ქალაქში, აქვს სხვადასხვა ჯგუფებს, მაგრამ თეატრის მხრიდან ეს სიახლე იქნება ბავშვებისთვის, იმიტომ რომ მარიონეტების სპექტაკლია მოგეხსენება და მარიონეტები ცოტათი განსხვავდება თოჯინური სპექტაკლებისგან. ძალიან საინტერესო სპექტაკლი იქნება, ძალიან საინტერესო ინსცენირებაა გაკეთებული და ყველაზე მთავარი, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, ის არის, რომ ეს არის, აი როგორ გითხრათ, უნდა ვთქვათ, არაპოლიტიკური სპექტაკლი, ზუსტად გათვლილი ბავშვებზე. ჩვენ თეატრში ძალიან კარგი ადამიანი ჩაობზან და ბატონი ბახვა წერედიანი, რომელიც დგავს საბავშვო სპექტაკლებს და დგავს თვითონ მარიონეტების ცხოვრებით აი ამ წარმოდგენას, რომელიც ბავშვმა უნდა ნახოს. მე თვითონ თამაშობ დევს, უფროსი დევი ვარ. დიდი ხანი არა ის, რაც მიდის ჩვენთან რეპეტიციები, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ფოთელს, არამარტო ფოთელს, ყველა ბავშვს ძალიან ლამაზად მოეწონებათ წარმოდგენა, აღიქვამენ იმ ქართულ ზღაპარს, რომელიც ჩვენი ხალხური თემიდან მოდის, ჩვენი წინაპრები ნაკატოებული ის სიტყვები, რაც არის ნაცარქექია და დევი. ფოთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში პრემიერა 18 და 19 სექტემბერს 14 საათზე გაიმართება.